ყურსასმერებს თუ ვერ იკეთებ და ყურში გაწუხებს, აი ასეთი უნდა სცადო. ეს არის Huawei-ის ახალი მეორე თაობის FreeClip 2, რომლის ფორმა სპეციალურადაა შექმნილი, რომ ყურში მაქსიმალურად კომფორტულად განთავსდეს, ისე რომ ვერც კი გრძნობ, რომ ყურსასმენი გიკეთია. საკმაოდ პატარა მუხტავი кейსი აქვს, რომელთან ერთადაც 38 საათამდე ძლებს. თუმცა მთავარი რაც აქვს კომფორტია, რომელიც საერთოდ დაგავიწყებს, რომ ყურში რამე გიკეთია და მთელ დღეს გაგატარებს დაღლილობის გარეშე. IP57 დაცვა აქვს, ჟესტური კონტროლი და თვითონ დინამიკი ყურის არხში შიგნით არ შედის, გარედან თავსდება იმისთვის, რომ შემაწუხებელი არ იყოს და ძალიან კარგი ხმა და ბასები აქვს ამის მიუხედავად, რომ ცოტათი გარეთ არის სტანდარტულთან შედარებით. ხოლო თუ სტანდარტულ ყურსასმენებს ეძებ და თან ბიუჯეტურს, Huawei-ს აქაც აქვს სიახლე და ეს FreeBuds 7i არის 250 ლარიან ბიუჯეტში და აქ უკვე სტანდარტული ფორმა გვაქვს სილიკონის ბალიშებით. кейსი მრგვალია და მასთან კომბინაციაში 35 საათამდე ძლებს. ასევე აქტიური ხმის დახშობის სისტემაც აქვს, IP54 დაცვა და სივრცული ხმა. ჩვეულებრივი თუ არაჩვეულებრივი ყურსასმენის შერჩევა კი ელიტში შეგიძლია მაღაზიებში, ონლაინ ან აპლიკაციაში.